ანუ სია შეადგინა, ვინც გაბრაზებს მაგისი, ხო დე? ხო. ეხლა იმას ჩავიწერ. ჩემი ნივთებით სარგებლობსო, ხო დედა წერე? გიორგის ზღვა. ეს მიყვარს ასე გაიკეთებენ ნივთებს. ხეებს. გიორგი სხვა ნივთებს იღებს. ხო, ეს გაიკეთე ნია და ამით იარე და კიდევ ორიანი. ოპა, ორი. ორიანი, მომისმინე ორიანი. მე არ ვიცი რა ციფრია და რა ფერი და კიდევ მამიკოს ორიანი, კიდევ მამიკოს ორიანი. კი, ორიანი არ მიგიღია არასდროს. ა ორიანი და ჯერ ორიანს მიიღებდი და სახლში მიხვიდოდი. ორიანი რომ მიმეღო მოკვდებოდი. შენ თვითონ მოკვდებოდი. ჩემ დროს იყო ხუთოსნების დაფა ჩვენთან სკოლაში, ესე ეწერა ჩვენი სკოლის საამაყო გოგო ბიჭები და ფოტოები იყო ხუთოსნების გამოკრული და რომ მიმატყებეს ამ კედელ ამ სტენდზე მოკლედ დედაჩემი მეუბნება ვაი ხატია კეშელავა მაგ დაფიდან ჩამოხსნილი არ დაგინახო თუ არა გოვყევი ლიანდაგებს. ანუ ლიანდაგი ხო უნდა გადამეკვეთა რომ სკოლაში წასულიყავი და მერე სახლში წამოსულიყავი და ანუ ლიანდაგი სახლში არ მოხვიდეო რა მოკლედ. სად მქონდა იმის უფლება მიმეღო ორიანი, მაგრამ ერთხელ მივიღე. გეოგრაფიამ დამიწერა ორიანი. ხო და მივედი სახლში და არა, მანამდეც განვიცადე ხარ, რა თქმა უნდა, მაგრამ სახლის კართან უფრო მეტად ამიჩუყდა გული და გაგახსენდა. ხო და რა იყო? დედა ჩემი მეუბნება და მეთქი გეოგრაფიაში რა? რა ხატია? რა ი? ამაიღე ხმა ჩაგივარდა რა? ნუ ბოლო აღმომხდა რომ ორიანი მივიღე და ოთხიანი და სამიანიც არ გაგივლია, ხუთიანი და რატო დე? ყვირილი შეეჭიდა. არა მერე გამოვა სწორე..